როცა ტექნოლოგიები განვითარებას არ წყვეტენ, შესაბამისად მათ შესახებ საზოგადოებას ვინმე უნდა უყვებოდეს. უკვე სამი სეზონია ამ ამოცანას საკუთარ თავზე ციფრული დაიჯესტი იღებს და დღევანდელი დღეც ამ მისიის შესრულებას ემსახურება. გამარჯობა. იმისთვის რომ ჩვენი საუკუნის არქიტექტურა მისევე გაუძლოს დროს როგორც მაგალითად პირამიდებმა, მეცნიერები ცდილობენ ბეტონის ტექნოლოგიის დახვეწას და როგორც ჩანს მათ ეს შესანიშნავად განმოსდით. მიუხედავად იმისა, რომ ბეტონი ყველაზე გავრცელებული სამშენებლო მასალაა, მას ერთი საკმაოდ არასასიამოვნო ნაკლი აქვს. დროთა განმავლობაში ის ძლიერ გამოშრება, უჩნდება ნაპრალები და საბოლოოდ დიდი წნევის ზემოქმედების ქვეშ ტყდება. სინგაპურში არსებული ნანიანის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის მეცნიერებმა მიაგნეს ხერხს, თუ როგორ შეიძლება ბეტონის გამაგრება იყოს დრეკადი და არ ტყდებოდეს. როგორც წესი, ბეტონი ცემენტის, დატეხილი ქვის, ქვიშის და წყლის შეზავების შედეგად მზადდება. სინგაპურელი მეცნიერების მიერ შექმნილ მასალას Conflex Paves კიდევ ერთი კომპონენტი აქვს: პოლიმერული მიკრობოჭკოები. ის ადამიანის თმაზე უფრო წვრილია, მაგრამ ბეტონში დამატებისას მათ მისი გამყარება შეუძლიათ, იმით რომ სიმძიმისას ბეტონზე დატვირთვა თანაბრად ნაწილდება. ის ისეთივე დრეკადია როგორც მეტალი და მინიმუმ ორჯერ უფრო მეტი დატვირთვის ატანა შეუძლია, ვიდრე ჩვეულებრივ ბეტონს. გარდა ამისა, გამომგონებლები აცხადებენ, რომ მათ მასალას უფრო მაღალი ხარისხის სკიდ რეზისტენტული ეფექტი აქვს. ამ დროისთვის Conflex Paves მასალის ცდები მხოლოდ ლაბორატორიაში ჩატარდა. ამ დროს ჩვეულებრივი მაგიდის ზომის ფილები იყო გამოყენებული. პირველი ცდები საფეხმავლო და საავტომობილო გზებზე ჩატარდება. მათი სიმყარე 3 წლის განმავლობაში შემოწმდება. სანამ Oculus Rift და HTC Vive ცდილობს საზოგადოების დარწმუნებას ვირტუალური რეალობის მიმზიდველობაში, Microsoft-ის HoloLens-მა პროფესიონალურ სექტორს დაუმიზნა და როგორც ჩანს Intel-ი სულ სხვა გზით აპირებს განვითარებას. Intel-მა, რომელმაც ყველანაირი პროცესორის წარმოებით გაითქვა სახელი, გამოაცხადა, რომ შეთავსებული რეალობის გარანტურაზე კოდური სახელწოდებით Project Eloid იმუშავებს. თქვენთვის ალბათ საინტერესოა, რას ნიშნავს სიტყვა შეთავსებული. ეს ნიშნავს, რომ თქვენი საკუთარი ხელები რეალურიდან პირდაპირ ვირტუალურში გადავა, სადაც თქვენ მათ გამოყენებას გარე სამყაროსთან საურთიერთოდ შეძლებთ. კონფერენციის ფარგლებში, რომელიც კომპანიამ ჩაატარა, ვირტუალურ რეალობაში შესასვლელად პრინციპულად ახალი მოწყობილობის შექმნა იყო გამოცხადებული. შეთავსებული რეალობა უფრო ბუნებრივი საშუალება ურთიერთზემოქმედებისთვის და ვირტუალური გარემოს შიგნით მანიპულაციისთვის, მსჯელობს კომპანია Intel-ის CEO Brian Krzanich. თქვენ გვინდა მივახციოთ იმას, რომ თქვენი ხელები გავანთავისუფლოთ სათამაშო კონტროლერებისგან, რომლებითაც თანამედროვე VR სისტემებია დაკომპლექტებული. შევცვალოთ ისინი თქვენი საკუთარი ხელებით, მოძრაობის ხელში ჩაგდების ახალი ტექნოლოგიის მეშვეობით. Project Eloy-ის კიდევ ერთი სასიამოვნო განსხვავება კონკურენტებისგან, მავთულების არ ქონა იქნება, რომელიც აკავშირებს გარნიტურას და კომპიუტერს. შეგახსენებთ, რომ Oculus Rift-ი, Vive-ი და PlayStation VR-ი ვიდეო სიგნალის წყაროსთან მავთულებით არიან დაკავშირებულები, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ გრძელია, გადაადგილებისას მაინც ზღუდავენ თქვენს თავისუფლებას. როგორც ჩანს, მალე ცნებებს ვირტუალურ რეალობას და შევსებულ რეალობას შეიძლება ტერმინი შეთავსებული რეალობაც დაემატოს. ვირტუალური რეალობა პარალიზირებულ ადამიანებს ხელახლა ფეხის ადგმაში დაეხმარება. ნახოთ. ამ სიახლის სათაურმა ალბათ გაფიქრებინათ, რომ აქ საუბარი იქნება ნამდვილი მოძრაობის VR სიმულაციით შეცვლაზე, იმისთვის რომ ადამიანების დამოუკიდებელი მოძრაობის შეუძლებლობის გარკვეული კომპენსირება მოხდეს. სინამდვილეში ეს ზუსტად ის შემთხვევაა, როდესაც მეცნიერები ნამდვილად იყენებენ რეალურ ტექნოლოგიებს იმისთვის, რომ პარალიზებულ ადამიანებს ნაწილობრივ მაინც დაუბრუნონ თავიანთი კიდურების გაკონტროლების შესაძლებლობა. თქვენ ალბათ გაიგებდით, რომ ბრაზილიაში ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატის მსვლელობისას ჩემპიონატი თავისი პირველი დარტყმით წელს ქვემოთ პარალიზებულმა ადამიანმა გახსნა, რომელიც ეგზოჩონჩხით იყო შემოსილი. ეს ადამიანი ჯულიანო პინტო იყო, მის ვარსკვლავურ წილს კი წინ უძღოდა დამღლელი ვარჯიშები და კვლევები. ყველაფერი 2014 წელს დაიწყო, როდესაც სტარტის სამეცნიერო პროგრამა Walk Again Project-მა აიღო. ამ არაკომერციულმა პროექტმა თავისი ფრთის ქვეშ მთელი მსოფლიოს მასშტაბით 156 მეცნიერი გააერთიანა, რომლის მთავარი მიზანი პარალიზებული ადამიანების დამოუკიდებელი გადაადგილების შესაძლებლობის დაბრუნება გახდა. პროექტის ხელმძღვანელი ბრაზილიელი ნეიროფიზიოლოგი, ჩრდილოეთ კაროლინაში დუკის უნივერსიტეტის პროფესორი მიგელ ნიკოლელისი გახდა. აც უკვე შორეულ 2003 წელს მან სამეცნიერო ნაშრომი გამოაქვეყნა, რომელიც ამტკიცებს, რომ მაიმუნებს ვირტუალური ხელების მოძრაობის გაკონტროლება თუნდაც მხოლოდ ტვინის აქტივობის მეშვეობით შეუძლიათ. კვლევებისა და ვარჯიშების შედეგად, რომელშიც 8 მოხალისე იღებდა მონაწილეობას, რომლებიც პროგრამა ვაფშე იყვნენ ჩართულნი, ჩემპიონატის გახსნისთვის სწორედ ჯულიანო პინტო ამოირჩიეს. კვლევების მსვლელობისას მეცნიერებმა გაკვირვებით აღნიშნეს, რომ ამ ვირტუალური რეალობის შიგნით ვარჯიშებმა რეალურ ცხოვრებაში აბსოლუტურად მოულოდნელი შედეგი დადო.
როგორც ჩანს, ვირტუალური რეალობა იმდენად მოქნილად ატყუებს ადამიანის ტვინს, რომ გადარჩენილი ნერვები მთელი ძალით ცდილობენ კუნთებთან კონტაქტის დამყარებას. მეცნიერების და გასაკვირად პაციენტებმა თანდათან ქვედაკიდურების მოძრაობით ფუნქციების აღდგენა დაიწყეს. 32 წლის ქალმა, რომელიც 13 წლის განმავლობაში იყო პარალიზებული, VR სიმულაციის შემდეგ ყავარდინისა და დამხმარის მეშვეობით შეძლო გადაადგილება. ახლა მეცნიერთა ჯგუფი დამატებით კვლევებს აწარმოებს, რათა მათმა ნამუშევრებმა პარალიზებული სარეაბილიტაციო პროგრამის სახე მიიღოს და ვინ იცის, იქნებ ვირტუალურმა რეალობამ ერთდროს ნამდვილად შეძლო ზოგიერთ მათგანს მაინც დაუბრუნოს სიარულის უნარი. Revero ძალიან ლამაზი ავტომობილია, რომელსაც არაერთი საინტერესო თავისებურება გააჩნია და რაც მთავარია, ის კონკურენციას გაუწევს Tesla Motors. ეს ძალიან კარგი ფაქტია, რადგან როგორც ვიცით, კონკურენცია განვითარების საწინდარია. Tesla's პოტენციური კონკურენტი კომპანია Fisker Automotive ლუქსის კლასის ელექტრონული სედანის ახალი მოდელით ბრუნდება ბაზარზე, რომელსაც Revero დაერქვა. ელექტრომობილების მწარმოებელმა კომპანია Fisker-მა მუშაობა 2011 წელს დაიწყო და არასახარბიელო ვითარების გამო Tesla Motors-ისთვის ღირსეული კონკურენციის გაწევა ვერ შეძლო. მიუხედავად ამისა, კომპანიის ერთ-ერთმა პარტნიორმა, ჩინურმა ავტომობილების სათადარიგო ნაწილების მიმწოდებელმა Wang Xiang-მა სურვილი გამოთქვა საკონტროლო პაკეტის შეძენის, რაც მალევე შეასრულა კიდეც. მათ კომპანიის სახელის შეცვლის გადაწყვეტილება მიიღეს და ახლა მწარმოებელს უბრალოდ Karma ჰქვია. ჩინელმა მფლობელებმა დაამტკიცეს ახალი ხელმძღვანელობას და ამ მომენტისთვის ახალ ელექტრომობილ Revero-ს შექმნაზე მუშაობენ, რის საფუძვლადაც აღებულია Fisker Karma, კომპანიის მიერ ადრე შექმნილი მოწყობილობა. Revero-ს თავის პროტოტიპთან ბევრი საერთო აქვს, მაგრამ მიუხედავად ამისა არსებობს განსხვავებებიც. ვიზუალი კი თითქმის იგივეა, ისეთივე ელეგანტური ფორმა და საფირმო დიზაინი. სახურავი მზის პანელებისგან სიახლის ერთ-ერთი საკვანძო თავისებურებაა, რომელსაც შემქმნელები აქტიურად ლობირებენ. ისინი აღნიშნავენ, რომ ასეთი გადაწყვეტილება ავტომობილის მოძრაობისას დამუხტვის შესაძლებლობას მისცემს და აგრეთვე იმ ადგილებში, სადაც დასამუხტი სადგურები არ არის. თუმცა, რა თქმა უნდა, უკეთესია ეს ახალშობილი საქმეში ვიხილოთ. Revero ძალიან ლამაზი ავტომობილია, რომელსაც არაერთი საინტერესო თავისებურება გააჩნია, ამიტომ 100,000 ამერიკული დოლარი საბაზიზო კომპლექტაციისთვის ამ დროისთვის საკმაოდ გამართლებულად გამოიყურება. უპილოტო ავტომობილების ერა უკვე დაწყებულია და განვითარების შემდეგ ნაბიჯს კომპანია Uber იდგავს. ეს იქნება მაგალითი იმისა, თუ როგორ იქნება მგზავრობა მომავალში. ნახოთ. ინფორმაციულ ანალიტიკური სააგენტო Bloomberg-ი უწყება, რომ კომპანია Uber-მა თავის უპილოტო ავტომობილების ცდები დაასრულა და მზად არის, რომ ბორდზე პირველი მგზავრები მიიღოს. უკვე ამ თვეში ქალაქ პიტსბურგის მცხოვრებლები და კომპანიის კლიენტები ერთ-ერთი უპილოტო ავტომობილით Volvo XC90-ით შეძლებენ გადაადგილებას. Bloomberg-ის ანგარიშის თანახმად, Uber-ი ავტომობილებს სათითაოდ არ გაგზავნის. სალონში მძღოლის ადგილას supervisor-ი ყოველთვის იქნება, რომელიც ყოველთვის მზად არის მართოს ავტომობილი. მეორე ადამიანი წინა სამგზავრო სავარძელში იჯდება, რომელიც ავტომობილის სისტემაში შეერთებული ნოუთბუქის მეშვეობით ავტომობილის მუშაობაზე ინფორმაციას შეაგროვებს. გარდა ამის, ავტომობილის გვერდებზე კამერები იქნება დაყენებული, რომლებიც მგზავრობის პერიოდში არსებულ სიტუაციას დააკვირდება. იგეგმება, რომ უპილოტო ავტომობილი XC90-ით მგზავრობა უფასო იქნება, რამაც თავის მხრივ ეჭქვეშ მყოფ კლიენტებს უნდა უბიძგოს ამ მომსახურების გამოყენებისკენ. როგორც Uber-ში უწყებიან, პიტსბურგის ქუჩები უპილოტო მგზავრობისთვის იდეალური ადგილია. გარდა ამისა, ქალაქში მდებარეობს მოწინავე ტექნოლოგიების ცენტრი, რომელმაც უპილოტო ფლოტ Uber-ის საველეცდებზე თანხმობა გასცა. პირველ ჯერზე საზოგადოებრივ გზებზე უპილოტო ავტოკომპანიების პარკის მხოლოდ ნახევრის გამოყვანა იგეგმება. წლის ბოლოსთვის მათმა რიცხვა 100 მანქანა უნდა შეადგინოს. დედამიწის ორბიტაზე თანამგზავრების მეგობრულ გარემოს ამჯერად ჩინური Long March 2D შეუერთდა. სულ ცოტა ხნის წინ ის წარმატებით დაბინავდა. ცოტა ხნის წინ კოსმოდრომ ციუციუანიდან წარმატებული სტარტი განხორციელდა. ხომალდს, რომელმაც თანამგზავრი ორბიტაზე ჩაიტანა Long March 2D ჰქვია. მისი გაშვება Quantum Experiments at Space Scale მისიის ფარგლებში შედგა, რომელიც 2 წელიწადზეა გათვლილი. ახალი თანამგზავრის მეშვეობით ჩინური აეროკოსმოსური სააგენტო კვანტური დაშიფვრის საფუძველზე კავშირის დაცული ტესტირებების სიანსების ჩატარებას აპირებს. ეს სადგური კვანტური ჩახლართვის მდგომარეობაში მყოფ ფოტონებს ორ პეკინსა და ურუმჩის ხმელეთის სადგურებს გაუგზავნის, რომლებიც ერთმანეთისგან კილომეტრზე მეტით არიან დაშორებული. აგრეთვე თანამგზავრის მეშვეობით კვანტური ტელეპორტაციის ექსპერიმენტის ჩატარებაც იგეგმება. კვანტური ტელეპორტაცია არის სივრცეში განცალკევებული გადახლართული წყვილების მეშვეობით ნაწილაკის კვანტური მდგომარეობის გადაცემა გარკვეულ მანძილზე. კვანტური ტელეპორტაციისას ნაწილაკი გაგზავნის წერტილში იშლება, რის შემდეგაც მიღების წერტილში ისევ ახლიდან იქმნება. კვანტური ტელეპორტაციის ცდები ტიბეტის ხმელეთის სადგურისა და თანამგზავრის სპეციალურ სატესტო კამერას შორის იქნება წარმოებული.
ნაწილაკების ტელეპორტაციის ჩატარება ორივე მიმართულებით იგეგმება. ქვესის წარმატების შემთხვევაში ჩინეთის მთავრობა გლობალური კავშირის თავდაცვის სისტემის შექმნის მიზნით ორბიტაზე უფრო დიდი რაოდენობის კვანტური კავშირის თანამგზავრის გაყვანას აპირებს. NASA ახალ საინტერესო პროექტს იწყებს, სადაც ენთუზიასტები შეეცდებიან საკუთარი თავი მაქსიმალურად გამოავლინონ, რათა საკმაოდ სოლიდურ თანხას დაეუფლონ. კოსმოსურ ცენტრ ჰიუსტონთა და ნიან სიგმასთან ერთად NASA-მ ახალი კონკურსის Spec Robotic Challenge-ის რეგისტრაცია გახსნა. ეს ღონისძიება მიმართული ანდროიდების შექმნის შესაძლებლობების მოძიებისკენ, რომლებიც კოსმონავტებს მარსზე მოგზაურობაში დაეხმარებათ. Space Robotic Challenge წარმოადგენს კონკურს, რომლის საპრიზო ფონდი შეადგენს 1 მილიონ დოლარს და რომელმაც რობოტების მოხერხებულობის ზღვარი უნდა გააფართოვოს. გუნდებმა უნდა დააპროგრამონ ვირტუალური რობოტები. ამ მოდელის საფუძველი NASA-ს R5-ია და ამოცანები უნდა შეასრულონ სიმულატორზე, რომელიც მოიცავს კავშირის შეჩერებას. დედამიწაზე რობოტიზირებულმა სისტემებმა ჰიდრავლიკის გამოყენებით განსაკუთრებულ დრეკადობას მიაღწიეს, მაგრამ კოსმოსში მათი გამოყენება არ შეიძლება. პირველ რიგში ტემპერატურის გამო, რომელიც გაყინვის წერტილზე დაბლა იწევს და ასევე პლანეტების ზედაპირზე არსებული მკაცრი პირობების გამო. R5 ჰიდრავლიკის ნაცვლად ელასტიურ ტექნოლოგიებს იყენებს, ნოვატორულ მიდგომას, რომელმაც კოსმოსში წარმოქმნილი პრობლემები უნდა გადაწყვიტოს. ეს ტექნოლოგიები დედამიწაზე ადამიანებისთვისაც შეიძლება იყოს სასარგებლო, რადგან ჩვენი პლანეტის საშიშ და განსაკუთრებულ პირობებში შეუძლიათ ფუნქციონირება. კონკურსი ვირტუალურ გარემოში გაიმართება. R5-ის თითოეულმა გუნდმა მტრიანი ქარბუქისგან დამდგარი შედეგი უნდა აღმოფხვრას, რომელმაც მარსზე არსებული გარემო დააზიანა. სამი ამოცანა იქნება დასმული: დამოკავშირებელი თეფში საწყობა, მზის მასივის შეკეთება და საცხოვრისში გაჟონვის აღმოფხვრა. ამ ტურის ფინალისტებს დეკემბერში გამოაცხადებენ და ღია პრაქტიკაში მონაწილეობას 2017 წლის იანვრიდან იმავე წლის ივნისის შუა რიცხვებამდე მიიღებენ. საბოლოო ვირტუალური კონკურსი კი 2017 წლის ივნისში გაიმართება და ამავე თვის ბოლოს გამარჯვებული შესახებაც იქნება ცნობილი. თუ უოტსონი აქამდე მხოლოდ შერლოკ ჰოლმსის ასისტენტი გეგონათ, მაშინ ცდებოდით, რადგან ის უფრო მეტია, ვიდრე გამოგონილი პერსონაჟი. რაღაცით ჯარვის მოგვაგონებს რკინის კაციდან. 2012 წელს IBM-ის მიერ შემუშავებული უოტსონის ხელოვნური ინტელექტი თავისი განთქმულობის ზენიტში იყო. მან 2011 წელს ჯეოპარდის თამაშების მრავალგზის ჩემპიონებზე გამოიმარჯვა და მსოფლიო შოკში ჩააგდო. მას შემდეგ 4 წელი გავიდა. როგორც ვიცით, ხელოვნურმა ინტელექტმა სწრაფად უნდა ისწავლოს. რა შეიცვალა უოტსონისთვის იმ დროის შემდეგ? DeepQA პროგრამული პროდუქტი ყოველთვის იყო და რჩებოდა უოტსონის ფრთის ქვეშ. 2012 წელს სისტემა 80 ტერაფლოპიან კომპიუტერზე მუშაობდა. მანქანაზე, რომელსაც შეუძლია წამში 80 კვინტილიონი ოპერაცია აწარმოოს, განლაგებულია Yorktown Heights-ში, ნიუ-იორკის შტატში, პატარა სერვერებიან ოთახში. IBM-ი თვლიდა, რომ უოტსონს შეუძლია გახდეს ყველაზე უნარიანი ასისტენტი ბიზნესისთვის და ის გახდა კიდევაც. დღეს ის აღნიშნულია როგორც კოგნიტური კომპიუტერი ბიზნესისთვის და თუ უფრო დავაზუსტებთ, პლატფორმა კოგნიტური ბიზნესისთვის. შეპირებისამებრ 2012 წლის უოტსონმა მძლავრი განახლება მიიღო. ის ზომებში დაპატარავდა დიდი საძინებლიდან პიცის 4 კოლოფამდე და ახლა კი პლანშეტსა და სმარტფონის ღრუბელშია ხელმისაწვდომი. სისტემა თავის წინამორბედზე 240%-ით უფრო პროდუქტიულია. დღეს უოტსონი უფრო მეტ კორპორატიულ სერვის და გადაწყვეტილებას გვთავაზობს. ფინანსების მრჩეველი, კლიენტების მომსახურების ავტომატიზირებული წარმომადგენელი, ძიება, რაც არ უნდა დაასახელოთ. უოტსონმა ეს ყველაფერი იცის. უოტსონის დღევანდელ ამოცანებს ჯანდაცვის სფეროში ახალი განყოფილება განსაზღვრავს, სახელწოდებით Watson Health. ეს სტრატეგიული ნაბიჯი იყო, რადგან მას შემდეგ, რაც 2012 წელს ამ ყველაფერს კლივლენდის კლინიკა შეუერთდა, უოტსონს მრავალი მსგავსი პარტნიორი გაუჩნდა. 2014 წელს მაგალითად IBM-მა დაანონსა, რომ ონკოლოგებს უოტსონის გამოყენება გენომიური და სამედიცინო მონაცემების შესაგროვებლად და უფრო პერსონიფიცირებული მკურნალობის შესამუშავებლად შეეძლებათ. უოტსონმა ბოლოს და ბოლოს შეძლო ონკოლოგებისთვის საშუალება მიეცა პაციენტის სიმსივნის DNA-ის ანაბეჭდი ჩაეტვირთათ, რომელიც უჩვენებს, რა გენებმა განიცადეს მუტაცია და უოტსონს შეუძლია გაცხრილოს 1000 მუტაცია და გაარკვიოს, რომელმა მათგანმა გამოიწვია სიმსივნე, რის შემდეგაც განისაზღვრება მკურნალობის ზუსტი სქემა. იმისთვის, რომ უოტსონმა პროგრესირება განაგრძოს, მას მოუწევს მხარეობას თანამედროვე მიღწევებს ხელოვნურ ინტელექტის დარგში. 2012 წლიდან ყველაზე დიდი ცვლილება ღრმა დასხივების ზრდა იყო ხელოვნური ინტელექტის მეთოდისა, რომლის დროსაც პროგრამა თვით შესწავლას ექვემდებარება, იყენებს მონიშნული მონაცემების უზარმაზარ კომპლექტს. მაგალითად, უოტსონის მემკვიდრე სათამაშო AlphaGo-მ, რომელიც Google-ის მიერაა შექმნილი და ღრმა დასხივების პროგრამას წარმოადგენს, Go-ს თამაში საუკეთესოდ ისწავლა მსოფლიოში. უდიდესი ბიუჯეტი ეძღვნება მომდენო თაობების ჩატბოტებისა და ვირტუალური ასისტენტების ევოლუციას და ამაში ყველაზე მსხვილი მოთამაშეები არიან ჩართულნი Google-ისა და Facebook-ის ჩათვლით. მხოლოდ დროის საკითხია ის, თუ როდის გახდება ექიმი უოტსონი ხელმისაწვდომი მომხმარებლისთვის, შესაძლოა სხვა სახელწოდებით.
თუ თქვენი თვალით ევოლუციის ნახვა მიმზიდველად გეჩვენებათ, მაშინ გირჩევთ ნახოთ ეს ვიდეო. YouTube-ის არხმა Donut Media, რომელიც ავტოსპორტს აშუქებს, საოცარი ვიდეო გამოაქვეყნა, რომელშიც სარბოლო ჩაფხუტების ევოლუციის თვალსაჩინო დემონსტრირება ხდება, რომელიც 100 წლის დროის პერიოდს მოიცავს. დღეის მონაცემებით ყველა ავტოშემთხვევის 25% საავტომობილო და მოტოსპორტში პილოტის ჰოსპიტალიზაციით მთავრდება. ამათგან მხოლოდ მცირე რაოდენობა თავის ქალის ტრავმასთან დაკავშირებული. ეს ყველაფერი თანამედროვე საიმედო ჩაფხუტების დამსახურებაა, რომლებიც ჩვენი სხეულის ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილს იცავენ დაზიანებებისგან. ძალიან სახალისოა იმაზე დაკვირვება, თუ რამ ხელა გზა გაიარა სარბოლო ჩაფხუტმა ამ წლების მანძილზე. პირველი ჩაფხუტების ქელი ქსოვილებისგან იყო შეკერილი და ისინი თავს მხოლოდ კოღოებისა და ტალახისგან იცავდნენ. შემდეგ მათი დამზადება დაიწყეს იმავე ტყავისგან, რომლისგანაც ფეხბურთის ბურთები იკერება. მხოლოდ 1959 წელს გამოჩნდა პირველი მყარი სარბოლო ჩაფხუტი, რომელიც მძღოლის თავს დარტყმისგან იცავდა. უკვე 1954 წელს პოპულარული გახდა კომპანია ბელის წარმოების ჩაფხუტები, რომლებაც მთელი დარგი შემდგომ განვითარებას დაუდო საფუძველი. პლანეტიდან მოსული სტუმრების შესახებ ინფორმაცია გაინტერესებთ, მაშინ 8 დეკემბერს დაელოდეთ. ფილმები, რომლებიც ადამიანებსა და უცხო პლანეტელების ურთიერთობაზე გვიყვება, დიდი რაოდენობით არსებობს. ასეთი ფილმების უმრავლესობა გვიყვება, თუ როგორ ცდილობენ უცხო პლანეტელები კაცობრიობის განადგურებას. უშიშარი ამერიკელი სამხედროები კი მათი შემოსევისაგან გადაარჩენენ ჩვენს პლანეტას. ამ ჟანრში გამონაკლისიც ხდება. რეჟისორ დენი ვილნიოვის ახალი ფილმი სახელწოდებით ჩამოსვლა კიდევ ერთ პირველი კონტაქტის ისტორიას გვიყვება. უნდა ითქვას, რომ ჩვენ ამ ყველაფერს ექიმ ლინგვისტის თვალებით დავინახავთ, რომლისთვისაც მოცემულია დავალება გაიგოს, რა ზრახვებით ჩამოვიდნენ დედამიწაზე უცხო პლანეტელები. ფილმი გაქირავებაში ამ წლის 8 დეკემბერს ჩაეშვება. Who's being carted off in the medevac? Not everyone is wired for what you're about to do. So what do they look like? You'll see soon enough. Every 18 hours, a door opens up. That's where we go in. It's time. Yeah, that just happened. What happens now? They arrive. They need to see me. Dr. Banks? Are you insane? It's a proper introduction. More objects have landed around the world. This is one of 12. I'm never going to be able to speak their words. Got 2 days. Figure something out. I am human. It's their language. We need to make sure that they understand the difference between a weapon and a tool. Language is messy, and sometimes one can be both. Are you dreaming in their language? It's possible they're prodding us to fight among ourselves. This is just a way to force us to work together for once. It's more complicated than that. How is it more complicated? Russia just executed one of their own to keep their secret. Got 21 hours before they start global war. So how do we clarify their intentions? I go back in. Why does this feel worse? მომავალ კვირას ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.